ალბათ გაინტერესებთ, რატო დგავართ აქ, რატო დგას BMW აქ, თან რაღაცა წითელი ფერის i36 და რატო არის ჩვენს უკან რაღაც მშენებარე корпуსი. Сакме имашия, რომ ჩვენ დავიწყეთ ახალი პროექტი, გახდი дрифтери, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ჩვენის გამომწერებიდან, subscribers-ებიდან უნდა ავარჩიოთ სამი გამომწერი, ვისაც წავიყვანთ, ვავარჯიშებთ, მოვამზადებთ дрифტისთვის და გავიყვანთ King of Drift-ის პირველ სერიაზე, მაგრამ ამ ყველაფრისთვის ჭირდებოდა ჩვენ ავტომობილი და გამოგვეხმაურა ერთი კომპანია, რომელიც აშენებს საცხოვრებელ корпуსს ზუსტად ჩვენს უკან. Моклет, ам компаниям чадо инвестиция реалурат თქვენში, იმიტომ რომ თქვენ უნდა მოგამზადო და თქვენში იხარჯება ეს ფული და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აქედანვე. ეს არის Real Estate Group-ის საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც მდებარეობს კრწანისი ვილა რეზიდენციის ტერიტორიაზე. აქ არის ძალიან მაგარი ადგილი, იმიტომ რომ გვაქვს უფასო ტრენაჟორები, გოლფის მოედანი, ჩოგბურთის მოედანი, მოკლედ ძალიან კაი ადგილია. შეგიძლიათ აღწერაში იხილოთ ამ კომპლექსის შესახებ ყველაფერი და მიხედოთ ნელ-ნელა საქმეს. ხშირად ვიდეოებში ალბათ შეგხვდებათ ხოლმე, რომ გამოიწერეთ არხი და ბლა ბლა ბლა, მაგრამ ეხა მე გეტყვით რეალურად რა ხდება. Ჩვენ ვარჩევთ subscribers-ებიდან ამ სამ მონაწილეს და ეს არ იქნება მხოლოდ ერთჯერადი პროექტი. Ანუ თქვენ შეგიძლიათ ეხავე არხი გამოიწეროთ, ჩვენ როგორც კი ამ პროექტს გავიყვანთ ბოლოში, დავიწყებთ ეგრევე მეორე პროექტს, იგივენაირ პროექტს და თქვენ რეალურად შეძლებთ ამ BMW-თი გამოსვლას შეჯიბრზე. ასე რომ ეხლავე ჩაუჯექით, გამოიწერეთ და შეიძლება შემდეგი ზუსტად თქვენ აღმოჩნდეთ. ამ BMW-ს გამოყენებას ჩვენ ვიდეოში ძალიან ხშირად ვაპირებთ, იმიტომ რომ მოწვეულ სტუმრებზე უნდა გადავიღოთ ვიდეოები, ანუ ვინც იქნებიან გამარჯვებულები, შეჯიბრზე როგორ გავალთ, როგორ ვარჯიშობთ და მოკლედ ძალიან ბევრ თემაში იქნება ეს BMW გამოყენებული. ამიტომ ჩვენ ვეძებთ კიდე დამატებით სპონსორებს, იმიტომ რომ ვიზუალურად მოსაწესრიგებელია, ტექნიკურად ბევრი ხარვეზი აქვს და საჭიროა რაღაც ფინანსები, ასე რომ თუ ვინმეს გაქვს სურვილი, რომ ჩაერთოთ ამ პროექტში, გავაკეთოთ ძალიან მაგარი შოუ ერთად, შეგიძლიათ მოგწეროთ ელექტრონულ ფოსტაზე, დაბლა ან Instagram-ზე, განვიხილოთ დეტალები და შეუბეროთ. დღეს მართალია თოვლიანი დღეა, წვიმიანი დღეა. აი ჩასოლებული BMW-ს ყავს, მაგრამ დროა რომ გავტესტოთ რუსთავში. ნახოთ რა ხარვეზები აქვს ტექნიკურად, დადის არ დადის, როგორ იქცება. ასე რომ ეხლა მოდი გადავინაცვლოთ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და ნახოთ უკვე რა ხდება, როგორ იქცევა ჩვენი ავტომობილი იქ. ეს მანქანა ვიყიდეთ სულ ეხლახან და ქონდა ძალიან ბევრი პრობლემა. Ну, როგორც ყოველთვის, ყველაფერი გაფუჭებული ქონდა რა. Ანუ დაწყებული რულავოი არ მუშაობდა. რულავოი შევცვალეთ, ზეთებს უშვებდა. მე წინა პადვესკა აღმოჩნდა, რომ საერთოდ გასხმული იყო. ეგ მოუხსენით, წავიღეთ, გავაკეთებინეთ. ხიდი ჩადუღებული იყო? არა, ხიდი ჩაიშალა, ეხა გამახსენდა. აქ რო გამოვედით პირველ ტესტზე რა, ჩემმა მეგობარმა, რომელიც უფრო BMW-შნიკია, იმას უნდა განესაზღვრა თუ რა ჯანზე იყო და როგორც კი დაადგა, ხიდი გაწყდა. ვიყიდეთ ახალი ხიდი, ჩავადუღეთ. თავიდან ამ მანქანაში იყინა ჩოლობრივი სტანდარტული სკამი რა, რომელიც არის გაშლილი, ანუ ეხა განახებ რას გულისხმობ. ისეთი სტანდარტული სკამი და პირველ ტესტებზე რო დავჯექით ამ მანქანაზე, საერთოდ არ გიჭერს სკამი, აი როგორც კი дрифтში ხვდები, ცალკე ვარდები საერთოდ რა და შეგზნებას კარგავ. ანუ ზოგადად კოვშები არის ხომ იმისთვის, რომ როდესაც дрифтში დგახარ, შენი თავი დაიჭიროს ასე თუ ისე და მთელი ორიენტირება გქონდეს дрифтზე. ანუ თუ დაკარგე შენი ტრაკი, დაკარგე სად ჯანდაბაშია, ხო, მე უკვე ვსე გქო ვეღარ ატყობ რა. მაგიტო კოვშის თემა იყო აუცილებელი, კოვში ჩავდეთ. უბრალოდ ეხა მე ვფიქრობ იმ თემას, რომ ჩვენ გვეყოლება რეალურად სამი გამარჯვებული დღეს და იმედი მაქვს, რომ სამი გამარჯვებულები და სამი გამარჯვებულიდან არ იქნება ეს ერთ-ერთი ისეთი პიროვნება, რომელიც იქნება ძალიან მაღალი ან ძალიან დაბალი, იმიტომ რომ ყველანაირად ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ, რომ კომფორტულად იყოს საჭესთან. მოკლედ, გარდა მაგისა, ჩვენ დავაყენეთ კიდე ჰიდრო ხელის მუხრუჭი, რომელიც დავაყენეთ ცოტა არასტანდარტულ პოზიციაზე, როგორც აყენებენ ხოლმე ჰიდრო მუხრუჭებს. დგას ისე, როგორც ქარხნული და მე მგონია, რომ ჩოულებრივ, ასე ვთქვათ, ადამიანს, ვინც дрифтზე არ გამოსულა, უფრო გაუმარტივდება სტანდარტული ადგილიდან მოკაჩვა, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში дрифтში ვინც გამოდივართ, აი ამ მოკაჩვას
რომ აი აქედან მოკაჩო ხელის მუხრუჭი, უნდა შეეჩვიო რა. ამიტომ ეს ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილება იყო. გავაკეთეთ ჩვენ მოხოვის კუთხე ამ ავტომობილზე, იმიტომ რომ დრიფტია და მოხოვის კუთხის გარეშე გამორიცხულია აქსიარული და მოხოვის კუთხეს როგორც ისეთ ახასიათებს რაღაც თავისთვისებები ხოლმე და უნდა გაიტესტოთ. გაიტესტოს დრიფტში, იმიტომ რომ გასასწორებელი იქნება რაღაცები იქ. რაზვალი როგორია, ხაჟდენია როგორია და ასე შემდეგ. მაგასაც გავტესტავთ ეხლა და ვნახავთ რეალურად ცოტათი გამოსდილი ადამიანის ხელში, ანუ ჩემ ხელში, რამდენად მართვადია ავტომობილი და შევეცდებით ყველანაირად იმას, რომ მანქანა იყოს ძალიან მარტივი სამართავი რა, ანუ მივიყვანოთ ჩვენ იმ კონდიციამდე, რომ ნებისმიერი ადამიანი მით ჩამოვა აქ, რომელსაც გამოცდილება არ ექნება და ჩვენი გათამაშებაც მაგას გულისხმობს, რომ გამოცდილება საერთოდ არ უნდა იყოს საჭირო და დრიფტში ვინც მონაწილეობა მიუღია დრიფტში, ის ჩვენთან ვერ მოხვდება საქართველოს დრიფტის ჩემპიონატებზე გულისხმობ, რა თქმა უნდა, და იმ ადამიანისთვის ეს მანქანა უნდა იყოს ძალიან მარტივად სამართავი. აქვე მინდა კიდე გითხრათ ის, რომ ამ BMW-ს ძრავი არის 3-0, პატრონმა როგორც მითხრა ვისგანაც ვიყიდეთ, ეს არის სტროკერი, ანუ 3-0-ზე მეტია სინამდვილეში, მაგრამ ალბათ სილვიას ვადარებ მე, მაგრამ მაინდამაინც ჯანზე ვერაა და ვაპირებ ჩვენ კიდე ერთი გამოსდილი ადამიანის ჩამოყვანას აქ, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე, რომ ძრავს ცოტა შეხედოს და თუ რამე გაფუჭებული აქ ან დასანასტროიკებელია, ან თუ ფიზიკურად, მექანიკურად რაღაცები შეცვლილია, შევცვალოთ, რომ უფრო ჯანზე იყოს, უფრო მარტივი იყოს სატარებლად, ასე ვთქვათ. ნებისმიერი BMW-ს ყიდვას, რასაც ვაპირებდით, ყველას კაპოტი იხდებოდა ტროსტ. აი ეს. ერთი BMW იყო, რომელიც ტროსი აქ არ ქონდა და აიქ ქონდა პარპრისთან. არ ვიცი რა ხდება ეს, მაგრამ ეგრე იყო. აი ეს არის ჩვენი ძრავი. ძრავის გარიცხვა, მოწესრიგება, გალამაზება საერთოდ ვერ მოასწარით, იმიტომ რომ თავი არის ის, რომ მანქანა მიაროს, როგორც გითხარით, თუმცა სანამ ეტაპი მოვა და სანამ თქვენ გავარჯიშებთ, ასე ვთქვათ, გამარჯვებულებს, ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს მანქანა გავალამაზოთ, დავამგვანოთ რაღაცას, წინა დისკებსაც გამოუცვლით, იმიტომ რომ რკინის ჩვეულებრივი რაღაც დისკები უყენია საშინელი. სულშურს უკანა დისკები მომწოს. კაი ვიძია. 15-იანებია, მაგრამ თავი საქმეს აკეთებს ხოთაშორის და ეხა ჩვენ ზუსტად წვიმისაბურავები გვაქვს ჩაცმული და მე მგონი კარგად იმუშავებს. მოკლედ იმის თქმა მინდოდა, რომ ვიზუალურადაც მოვა ეს მანქანა ჯანზე. დადგა დრო, რომ გავტესტოთ ეს ავტომობილი, ნახოთ თუ რა შეუძლია ჯერჯერობით წვიმაში, როგორც კი გამოვა ამინდები მშრალზეც ვნახავთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერჯერობით ნახოთ ჩასველებული BMW, როგორ ივლის ჩასველებულ ამინდში. აი ჩვენი ტესტების მოკლედ ყველაფერმა კარგად ჩაია რეალურად, ანუ წვიმაში აბსოლუტურად ჯანი საკმარისია. მშრალზე როგორც გითხარით, უნდა გავტესტოთ რომ ნახოთ, მაგრამ გამშთა კარგი რაღაცეებიც და ცუდი რაღაცეებიც. ანუ ცუდი არის ის, რომ მოხოვის კუთხეში ცოტათი არ მომწონს, დიდ კუთხეზე როდესაც გადადის მანქანა რა, აი წარმოიდგინე, ტრაკი გაიქნია ზედმეტად, ანუ რაღაც ცუდად მოგივიდა რა, ასე ვთქვათ რა. და როგორც კი საბურავებს უხევ ძალიან, თითქოს მანქანას ატორმუზებს და ცოტა უცნაური შეგრძნებაა რა. ეგ მე მგონი ვიცი რისი ბრალიც არის, ცოტა რაღაცები შეცვლა გვინდა წინა ხადაოში, წინა სავალ ნაწილში და მე მგონი უკეთესი იქნება რა.
Магис гардак, идея, чуен конда, бакис проблема, ратом гацам манкана с конда, рогорици, ам BMW са корим харерам, бакис ра, та, эртман чиуна гада уйдет с картмота и сеуна муша обдеста. Эртим харер го гаукуен були. Та, ирол ту меурет эссе, агар махсос, нахет чуен ро, атлеус раса седзахьян, ану бензини сукмарисовас раса седзахьян, момент эпши эк чирда хомеда, та ану цнаурия, родисат име дига кроес бетон тан чайули ахлос, та, дат гау газ та гайули, ану газис дат мис дрос, Манкана титкос кребода, ра, мере рогорски бензинни система агдгебода, ану миец одебода. Здравус исо кодопери ригзе иго. Эгас могуарет, каргия, имито ро, чуени камарджубли агар да интрева, их да кодопери ригзе икнеба. Карги, асе ту исо кодопери гегмис михедует мидис, ам патаре рагацеп, ше уцлит чуен, да укан нахаут магис мере рогор муиксеба автомобили. Эхлак еще утгет, сак места аварчиот чуени сами ирблиани. Рогор чеквердит чуени гаунцаребдон на аварчиот сами камунцари, да рогору на аварчиот эхлак ихснит. Амеш да гухмареба чуен, эсет сайте, рэндом цертили орг, ромелиц гуадзлевс, рагац минималур да максималур цифребидан, шемтховит цифрс. Ам шемтхович чуен радган квавс. Озда сами это сруас ормузат отмоти гаунцари, чау церу тесяк, Та родиса ставочерт generates, чуен укуэ мукцемс, шемтховит ципрепс, ам ципрепс чауицерт, чемдек гадаволт, чуени гамум царебис. Сияши, мютитепт, lifetime дро хвела гамум цари, тави нахот, абсолютурат. Да, ригитовис михедуит, нахот укуэ ромели гамум цареби ариан, чуени гамарджобулеби. Эсэги, чуени пирвели гамарджобули арис. Эксуэта сотхас. Отхомза мецхрамете номери, меоре гамарджобули арис самас ормуза мешвидмете номери, та месаме ари швидиетас хутас узда мешвидмете номери. Эсеги, моди пирвел икши виповод чуен, самас ормуза мешвидмете винарис, шем дег виповод. Эксуетас отхас отхомза мецхрамете да мере мукуэ болос. Сами юс меоцера цахели лагуари, ютуб зер рогурс ариян, та магис михедвит каиркуева укуэ Чуэнни гамарджуулуи сахэлли да гуарэпи. Эсэги, ам гуэрдзэ чуэн гуичуэнэпс. Самас ормузда тэртмэти дан, отхас самдэ гамум цэрс. Дав нахо самас ормузда мэчудмэти винар. Эсэги, самас ормузда тэртмэти, тормэти, цамэти, тотхмэти, тхутмэти, тэксмэти да чвидмэти. Эсэри Георгидзе 001. Оди дава копирот. Да, нива цэрот. Гилоцал, моди ехла, когда увидит, чем де гамарджубулзе, и сари, и псиета, сотхас, отхмузда, мецхрамет. Моведит меори гамарджубултан. Чуэн меори гамарджубули ари, и псиета, сотхас, отхмузда, мецхрамет. Да, радган, гвичуэнет, чуэн, и псиета, сотхас, отхмузда, тертмет, и псиета, сутас, из чатфлит. Эсэги, чуэни гамарджубули арис Валери Мамулашвили. Эсэги моведит, шудиета схута сэрти, шудиета схута сормузда тамде, да чуэни гамарджобули арих, шудиета схута сузда чуидмэти. Эсэги да уйцкот. Озда тексмэти да, озда чуидмэти ари Георги М. Оди се става копирот. Ај се ни ариен чуени гамарджубулеби. Тот мог цуерот инстаграмзе. Да, шегех мијане бите да огигмот ертат.